ტაქს მარტზე. დამჩა ღამე, ნუ სულ ჩაენათ ასე ჩართული. დილას რომ მოვედავდექი და ნახე, არ იქოქებოდა. რეაგირებას არ აძლევდა. შემდეგ ვიდეოები ვნახე 1000. იქ დამცველები გადამოწმეო. ყველაფერი წესრიგშია. იქ სტარტერის აცხან აქ არ ვიცი, ძლივს მოუსვი. სტეკერი წესრიგშია. მერე მითხრეს ეს და ეს. ეს ორი ეს ერთის თავს და მეორე ქოქავს სტარტერს. მაგინის წესრიგშია დავხსენი. მერე მოხსენი დამცველი არ უთქმია იმ ვიდეოში დამცველი, აი ეს დამცველი იყო დამწვარი. გადავა ერთი ახლა. მაინც არ ქნა. აი გავწმინდე ოდნავ იყო და აგი ნახეთ რა ვიცია. აი რა დღეშია დედა, მერტით ამის ბრალი იქნება და მეტის არაფრის თუ არა სტარტერს რა მოხსნის იქ. ნახოთ აბა თუ ამის ბრალია და დავდებ ვიდეოს რომ ყველამ ნახოს რა. ისეთ ადგილას აქ ეს თუ არ დავშალეს იგენი, ნუ ისე ვერ გამოუღებინ, მე იგონა ამის ყველაფერი ტრაქში რაფერ აქ. და პირველ სტეკერზე ოდნავ იყო აკის ლინია, რაც ხა ოდნავ, მეორეზე საშინელება და მესამე მოხსენი ახლა და იგივე. დედა რა ამბავია. აი რა. კაროჩე, დაღამდა. ეგ დღე არ მიმშავი ამ საქმეზე, საქმე ვიყო, მაგრამ კარგი, კიდევ მოხელეს დაველოდე და სტარტერის დაშლა არ მომიწია. სტარტერთან ყველაფერი წესრიგშია, სტარტერი წესრიგშია, აი რელეები ყველა წესრიგშია, ეს პინები რა თქმა უნდა, აქვია ემას ჯანდაბა. საშინელ დღეში იყო ამჟავებული, ვინ მოიგონ ამის ქვეშ თუ შეიძლება საერთოდ, აი რა არის ამის ქვეშ, საიდან დააგდე ან კედელზე მიაბნიე მაგის მომგონი ვატირე მე. ხო და ეს დამცველი არ ვიცი, აქ იყო გადმოვნაცვლი ახლა მაგალითად წინჯე რამ დასვა და მოვიდა სპეციალისტი და გადამაერთებია პლუსი და სტარტერის რელე ყოფილა, იგი სტარტერის კაბელი ისწვან და გადავკარე სიჩქარე, всё, ვაფშე ამას. გასაღებს და დაიქოქა. ახლა მწყადია გამოყვანა დროებით ვარიანტი კნოპკაზე. რომ ხომ უნდა მიხვიდე, წახვიდე მოხელესთან რამე. მე პოპულაში ცხოვრობ და აქ არავინ არა სმარტის მოხელები, მაგრამ ბიძაშვილი შვილი მყავს, გეუბნები, მოუგდო და ხელად თქვა, აგია და დამთავრდა. ვნახოთ აბა რა. ან კიდევ ერთი. ეს თუ მუშაობს ყველაფერი კარგად, შეიძლება რომ ზაჟიგანის ამბავი იყოს, რომ არ ხოქავს, მაგრამ ახლა მაგის დასაშალება. შეიძლება აქ იყოს სწორი. არ იქოქება. რეაგირებას არ აძლევს სტარტერს. არ ვიცი რა. YouTube-ზე ბევრი ვიდეოები ვნახე, მაგრამ იქ გასწავლიან. ცხოველები გასწავლიან. ქართველები არ გასწავლიან. ბიზნესი. არ ვიცი რა. თუ ბიჭო, უბრალოდ საშუალება არ მაქვს მივიდე მოხელესთან თუ არა. სულ არ მოვიკითხავ, არ არის საშუალება, არ არის აქ მოხელე ამის. ხო და ამ ხალხს უნდა ასწავლო და არ ვიცი. და მეორადებში ვერ ვნახე, დიზელის არა ოიგიაგეო და ბიჭმა მაჩუქა აგე პინებია თუ რაც. ბევრი წამოვა. სინჯი აი პირველი ტრაკი. უბრალოდ დავაბნიე, გადავაკოჭე და ვნახე ერთი რა ქნას. და ვაფშე მა ეიქოქა მუშაობს. ახლა ზორი აქ იქა, აი რომ არ ქოქავს. აი აქედან პერემიჩკიდან გავქოქე პლუსი და ეს სტარტერის იგია ეს რა. რატომ არ აჩვენებს კარგად? მე ამით დაყარებაზე ზაჟიგანიას გადავხსევ და იქოქებ. როჩი პრობლემა თითქმის მოგვარებულია. ახლა არის ეიშალოს და ამას აქვს ზორი. დამჩა ღამე გაღებული რაფერ დამჩა ვერ ხვდები და აი ვისაც სმარტი ყავთ რა. აქ ვინმე იგონა ბიჭო. ამ სინასტეში აქანა საშინელებაში, ეგ სინასტე კი ამჟავდება ყველაფერი. ჯობია დროზე ამოიღეთ ასე და დააბნიეთ აქა და ვსიო. აქ მაინც აგერ არის და რანაირი სინასტე და სიმჟავე არ ექნება ხაზი.